პოლიტიკურ დაპატიმრებებზე საუბრობენ BBC-ის ჟურნალისტები, თუმცა იგულისხმებიან ის მაღალჩინოსნები, რომლებიც ცოტა ხნის წინ აიყვანეს სამართალი თუ შურისძიება. ასე ჰქვია სტატია, სადაც ავტორი დამიენ მაკგინესი ქვეყანაში მიმდინარე პროცესებს დაპატიმრებების ტალღას უწოდებს. მაღალჩინოსანი ოპოზიციონერი პოლიტიკოსების დაკავება საქართველოს ახალ პარლამენტს ორად ჰყოფს, წერს ჟურნალისტი და საპარლამენტო უმცირესობის წარმომადგენელთა შეფასებებზე დაყრდნობით ამბობს, რომ ეს პროცესი სხვა არაფერია, თუ არა პოლიტიკური დევნა. სტატიაში ჟურნალისტ პოლიტოლოგია დიას ციტატაც მოხავს, რომლის მიხედვით ძალაუფლების ბოროტად გამოყენების ფაქტებზე გამოძიება უნდა დაიწყოს, თუმცა ხელისუფლების ქმედება მისთვის მაინც დაუსაბუთებელია.